მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ Minecraft-ს და მეგობრებო, ეს Minecraft-ი აღარ იქნება, განა იქნება შემდეგ ნაწილებში, მაგრამ ახლა არ იქნება რამე ქალაქის და ამდაგვარი, იმედია კარგად გავაკეთე, ქალაქი ჩემი აშენებულია და მეგობრებო, რაღაცეებს დავამატებ, მაგრამ ვარ ჩვენ ახლა ასეთ პარკურზე, ასეთ რუკაზე და წავედით ახლა მეგობრებო. ესე ჩემი აშენებულია. არა, ეს კი, აი ეს დარჩენი ჩემმა ძმამ ააშენა, პატარა ძმამ. ეს უბრალოდ გახურება იყო და წავედით ახლა. გადავხტით, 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 ოპა. აქ ეს. ნერშიდოსიო. წავედით, კაი. აქ რა უნდა ვქნათ? სასაჩადავი, ორი. ოკეი, სლაიმზე უნდა დავხტეთ. როგორც მე მივხვდი და ოპა. ალმასი დავხტით, კაი, არა უშავს. ნუ მოიცა, აქ გადავაჩვენებთ, მაგრამ არა უშავს, კაი, არა უშავს. დიდი მაპია სხვათა შორის. ოკეი, და მეგობრებო, მოგახსენებთ, ჩექპოინტები არ არის. აქ რა უნდა ვქნა? იქეთ უნდა იქეთ უნდა ვქნა. ნუ აქ კარგი უნდა ჩავხტეთ. კაი. იქ ლავა. ნუ სავარაუდოდ აქ იქნება. კი, აქ არის. ჩავხტეთ. ჟუბის დაიხო რა. კაი, წავედით. ეს მგონი მე ვიცი რაც არის. შეხედეთ. ისროლეს ისრები. ხო არ მოხვდა ვინმეს. არავის არ მოხდენილა. კაი. წავედით, იმედია მეგობრებო, კარგი მაპი არის. თუმცა აქ როგორც მივხვდი უკვე ლაბირინთი გაგვეზრდა. აქ რო გადავხტეთ. ვაი. აუ შიტ, კაი, არა უშავს ავიდეთ, ბიჭო, რამდენი დამაგლადო. არა უშავს, არა უშავს. კაი, აქ არაფერი არ არის და აგერ ჩესტი. ვიცოდი, ესეთ რაღაც იქნებოდა, გადასარდანია, ოი, და აი ჩესტი. TNT-ები. კაი, მაშინ არა აქ და აგერ არის ერთი გასასვლელი. აბა რა. სად არის აბატო? აქაც არაფერი არა, აბა, აქ უნდა ავიდეთ, კაი. ჩავედით. ნუ ფინიშს ხედავ უკვე. ძალიან კარგად გაკეთებული. ნუ აქ ახტომა არ უნდა. როგორც ჩანს. ოპა. წნელია ძმაო. შიტ, კაი, თავი მოვიკლათ. თავი მოვიკლათ, მეგობრებო, ახლა ვიდეოს დავაპაუზებ და ისევ აქედან დაგიბრუნდები. ნუ მეგობრებო, როგორც იქნა მოაღწიე აქ ძალიან ბევრი წვალი მართლა. და არაფერსაც არ ჩავარდნილ ვარ, სწორედ არა, ერთხელ ჩავარდნილი იქნა. მოვკვდი, ნუ აქ აქეთ იყო, როგორც მახსოვს, როგორც ვიცი, უფრო სწორედ და ვსიო. მივედით, კაი. ასე. და კიდე ჩავარდი, კაი, კრეატივიდან გადავიდეთ, რომ იმდენი არ მაქვს. ვიდეთ. მაინც აქ გადმოვდივარ, მაგრამ ასიო, ასე ვქნათ და ოპა, აქედან მერე ყინულებია. კაი, მეგობრებო, ვაგრძელებთ და გავათენე. ასე უფრო კარგია, იმედია აქაც არ ჩავარდებით. და ვსიო, გადავედით. ყინულზე ვსრიალებ, ეს ძალიან ცუდია. ავედით, ავედით, ავედით. აქ რა უნდა ვქნათ? ოკეი, როგორც მივხვდი უკვე.. აა! ბიჭო, სად გადავრჩი? ავაცილე და სად გადავრჩი თო? ახლა აქედან ჩავადარეთ რომ მოვკვდე. აუ, ეს ძალიან ცუდია. ეს ხო გითხარით, ძალიან ცუდია. დევ კარგი ნახევარი გულით გადავრჩი აქაც. კაი, სიცოცხლე ახლა იმედია ამემატება. აი იმედია არ მომშიფდება. კი, ამემატა, ამემატა დროზე. ამემატე რა ბოლომდე. ბოლომდე არა, ერთი ხუთამდე მეგობრებო, საბეზებელია რა თქმა უნდა, მაგრამ რა გავაკეთო? პარკურისტი არ ვარ ახლა დიდად ტელეფონში და კომპიუტერში მაინკრაფტი ცხოვრებაში არ მითამაშია, ამიტომ ხო და всё, გავედით. ორი კრეატივში, ორჯერ კრეატივში გადავედით, მაგრამ არა უშავს და აქ არის ასეთი რაღაც. კაი. მოიგეთ? всё. ფინიში 6 წუთში. კაი. ფუ, всё, აღარ გვეტევა. ძალიან ბევრია ძმა, ამდენი არ მინდა. აი გადავუყაროთ ასე, საცოდ არ მინდა ძმაო, კრეატივში გადავალ ჩვეულებრივ გადმოვიტან. ნუ ესო ყუთში ჩაელაგებია კიდევ და მაგრამ რა გავაკეთოთ ახლა. მეგობრებო, იმედია კარგი რო გაიყოთ, თუ მოგეწონათ, დაალაიქეთ და კომენტარეთ, გამოიწერეთ არხი. ჩემი არხი გამოიწერეთ, მეგობრებო, ასევე გამოიწერეთ ზე გუგა 12-ის არხიც და მეგობრებო, დიდი დაშვებით არის ზე გუგა 12, მერე გადამულათ. ოღონდ ზე რო არის და მერე დაშორება. კარგით, მეგობრებო, მოვრჩით? არა, ნუ თუ გინდათ არ მოვრჩებით. ახლა მოიცადოთ, მოვიკლავ თავს და მეგობრებო, ახლა გადავიღებ ერთ ჩელენჯს, ასე ვთქვათ. გადავიდეთ კრეატივში. და მეგობრებო, ეს ქალაქი რო ავაშენე, იცით, მთლიანად ჩემი აშენებულია და აი მეგობრებო, რამხელა რუკა არის უბრალოდ. ძალიან ბევრი წვალებაა ძმა. აი რამხელა არის უბრალოდ. ძალიან დიდია. და მართლა გითხრათ, ჩემო ძმა მე აღვაშენე, მაგრამ არა უშავს. კარგით მეგობრებო და ძალიან ძნელი იყო მართლა. ოკეი, და აქ ახლა ავაშენებ სახლები, ავაშენებ სახლს. არ რამე ასეთს. ოკეი, რა გავაკეთოთ ახლა? ახლა ჩვენ გავაკეთოთ. საერთოდ ზომბებს რო შევებრძოლოთ, კარგი იქნება. და ზომბებს შევებრძოლოთ, სახლი გავაკეთოთ მაგისთვის და შევებრძოლოთ. მინდა ეს, მინდა ეს. ასე მინდა წითელი ხალიჩა. მინდა ეს. მინდა ლავა. ნუ კარებიც მინდა. დანარჩენს მერე ავიღებ, ნუ კარები იყოს რკინის, რა თქმა უნდა. და всё მეგობრებო, თუ გინდათ ახლა დავაპაუზებ და ისე ავაშენებ, თუ გინდათ თქვენც დაინახავთ როგორ ავაშენებ. ჯობია თქვენც რო უყუროთ. თუ რა თხინელი გამოვიდეს, თორე 6 წუთში პარკურს დახურავ. არა ვიცი. ცუდიც არ არის და არც კარგი არ არის, ეს უბრალოდ დებილი ვიდეო გამოგება და პატარა. მე მეგონა რაღაცა დიდი ვიდეო გამომივიდეთ. ამიტომ გადავწყვიტე ასე, კარგით ავაშენოთ დიდი სახლი ძარას და რო აცხენ. არ გინდა მოგითვინიე რომ რა გვმადლობთო. ასე. შემდეგ ასე მოკლედ მეგობრებო, ასე ძალიან დიდი ძალიან გაიწლება, ამიტომ. დავაპაუზებ ახლა ვიდეოს, ავაშენებ სახლს, კარგ სახლს ავაშენებ და დაგიბრუნდებით. მოკლედ მეგობრებო, ასე კიდევ ვაშენებ, ამის ზემოდან კი შავ ბლოკებს გავაკეთებ, ძალიან ლამაზი სახლი უნდა გავაკეთო, აი ბალკონიც, აი ყველაფერი, აი მეგობრებო, ალბათ თქვენც გინახიათ ასეთი სახლები YouTube-ზე კიდევს, მაგალითად ნუბი პრო ჰაკერი გოლი და ასეთები რო არის, კი, ასეთი სახლები დევს, მეც ვიცი. ხო და ნუ რა ვიცი, გავაკეთებ, იმედია კარგი სახლი გამომივა, ზემოდან შავები, ხოლო მერე ბალკონსაც გავაკეთებ, ცისფერი ფანჯრები და ბალკონზე დასაყრდენად რა, რო არ გადავარდეს, მაგ შავ ფანჯრებს გავაკეთებ და ძალიან მინდა ჩემი აზრით ძალიან ლამაზი სახლი გამოვა. ნუ თქვენი აზრი დაწერეთ კომენტარებში და რა ვიცი რა, იმედია დაალაიქებთ და გამომიწერთ, რადგან ჯერ რამხელა პარკური გავაკეთე, მერე რამხელა ქალაქი, ახლა რამხელა სახლს ვაშენებ, შემდეგ იქ რამხელა ქალაქი გავაშენე, აი პარკურს შეხედე, უკვე აღარც ჩანს, იმხელა არის. აი რამხელა არის ამაში მარტო იმინა ერთი ზღვის ხელის არ არის შერეული. უბრალოდ იქ ასე გითხარით და მეგობრებო, ასე გავაკეთე, რო გითხარით, ამ შემდეგ არ მალე და გვესხენ თავს. აი უდიდესი სახლი, მაგიც მე გავაკეთე. და მეგობრებო, არ ვიცი რა, რამდენი ვიწვალებ უბრალოდ ამისთვის და სიმართლე გითხრათ, ამისთვის ცოტა გამომწერი მყავს და ამიტომ იმედია გამომიწერთ არხს, რომ მინდა ავიდე 50 გამომწერზე. ცოტა გვიკლია, ნუ და იმედია ავალთ. კარგით, აქ გავნაგზოთ ასე, 12 წუთი ავიღებ, ერთ საათიანიც შეიძლება გამოვიდეს, რადგან ძალიან მაგარი რაღაცა გამოდის. მეგობრებო, ასე დაწერეთ რა თამაში გადავიღო და ვისთან ერთად გადავიღო ეგ თამაში. არ არის პრობლემა. მეგობრებო, ასევე შემიძლია ზუბას გადავიღო. ზოგს გეცოდინებათ, ძალიან მაგარი თამაშია, Brawl Stars-ნაირია და ხო ისე Brawl Stars ნახლდება, ახალი free brawler-ი ემატება, ჩვენ ავიღებთ. ეს ძალიან გამიყარდება, თან ძალიან მაგარი ბრაულერი არის, მინდა ავაღიარო. და იმენა ლეონზე პროც არის ჩემი აზრით, ამიტომ ხო ვნახოთ რა. რა იქნება და მეორე ბრაულერიც ემატება, ასევე მეგობრებო, 12 დღე უფასოდ მოგცემს. პირველ დღეს მეგაბოქს მოგცემს, შემდეგ შეიძლება ბიგ ბოქს მოგცეს, ჯემები, ასე ქოინები, სტარ პოინტები და ასე შემდეგ. და მეგობრებო, ჩემი აზრით ყველაზე მაგარი განახლება, რაც იყო ამ Brawl Stars-ში და ამ Brawl Stars-ში რაც იყო, ჩემი აზრით ეს იქნება ყველაზე მაგარი განახლება, რადგან ძალიან დიდი საჩუქარია, 12 დღე რო რაღაცებს გაძლევს, შეიძლება ძალიან ბევრი ჯემი მოგცეს, თან მეგაბოქსაც მოგცემს, ორი მეგაბოქს, სამ მეგაბოქსი გავხსენი, უფრო სწორედ არაფერი რო არ დამიგდო, ხო თან შეიძლება დამიგდოს, კი, რიკო კიდე ამყავს და ასე შემდეგ რა. ისე რიკოს დაგდება ძალიან მინდა და მეგობრებო, მე და ჩემმა ბიძაშვილმა გოგა რო გადავიღეთ. ხმა რატო არ ქონდა, არ ვიცი მართლა. რა ბოდიში. მაგრამ ხმა არ ქონდა რატომღაც. კარგით, გავაკეთეთ ასე, ახლა გავაკეთებ აქ მაგარ ბალკონს. აი ასე. ვიცოდეთ. მოვიყვანოთ. ასე და იქიდან ასე გავაკეთოთ. იმედია კარგი გამოდის. ხო და მეგობრებო, შემიძლია ლაივებიც გადავიღო. კარგით, ახლა გავაკეთეთ ეს. ხოლო აქ გავაკეთოთ. ვერავინ არ გააღებს, მაგრამ არა უშავს. აი ასე. და გავაკეთოთ ასე და აი ასე. იმედია ლამაზია. შემდეგ გავაკეთოთ ასე, ასე და ასე. ასე და ასე. ხო, ახლა დავიწყოთ ერთმანეთ. აშენება, ასე კუხნას გავაკეთებ. მეგობრებო და ვინც არ იცით, იქ ქალაქის სერვერზე გავაკეთე. ნუ და ორი მაქვს. ორი სერვერი მაქვს შექმნილი. ნუ ბანჯები არ დამავიწყდება, რა თქმა უნდა. მეგობრებო, ახლა 15 წუთი ვიღებ ვიდეოს. ეს იქნება მგონი ჩემ ვიდეოებში 1 საათიანიც გადამიღია, 56 წუთიანი მთაზე ასვლა, კარ-პარკინგის და ასე შემდეგ, მაგრამ ეს იქნება ყველაზე დიდი მეგობრებო ვიდეო, რაც მე დამიდია. არა, მე ასე ვფიქრობ უბრალოდ და თქვენ როგორ ფიქრობთ, არ ვიცი, ასევე ორსართულიანია და ძალიან კარგი სახლია. ასეთი რო იქავაშენო, ჩემ სახლსაც კი აჯობებს. ნუ ადვილია ამ სახლების აშენება, მეგობრებო. უბრალოდ შავი და თეთრი ბლოკები აიღეთ და თქვენი წარმოსახვით, როგორიც იქნება ლამაზი, ისე გააკეთეთ. აი, ჩემი აზრით ეს ახლა ნორმალური სახლია. არაფერი არ აქვს დასაწონი. არც ისეთი მაგარია, მაგრამ ნორმალური სახლი არის რა. ასევე მეგობრებო, გუგასთანაც მაინკრაფტი შემიძლია გადავიღო. არა ვიცი რასთან. ხო, ასე რომ გამილაიქეთ ვიდეო. მეგობრებო, ასევე გამოიწერეთ ზენიკას არხიც, თუ ზენიკა აწერია, აღარ მახსოვს. რა აწერია ზუსტად, მაგრამ მოძებნეთ ძმაო, მე ვნახავ და გეტყვით, კაი. ნუ აქ გავაკეთეთ ასე, ბევრი წვალება უნდა ცოტათი ბევრი უნდა, მაგრამ არა უშავს. იმედია კარგი სახლი გამოდის. ახლა ზემოდან ამით გადავახურავთ. ვიდეოს არ ვაპაუზებ ძმაო, შანსი არა რომ ვიდეო დავაპაუზო. ოკეი, გავაკეთეთ აი ასეთი პროული მაგარი სახლი. ნუ ჯერ გამიკეთებია ბოლომდე, მაგრამ გავაკეთებთ. ასევე ძალიან ლამაზ საძინებელსაც გავაკეთებ, ვიცი როგორც უნდა გაკეთდეს და დავაი მოტდეთ. ქალაქსაც გადავიღებ და ვიღაცა წევრიც იქნება, მეგობრებო. ეს უკვე მოგეწონებათ. ჩემი აზრით მოგეწონებათ. კარგით. ფალკონი სად არის შეხედეთ, მაგრამ არა უშავს, ნუ აქაც ასე გავაკეთეთ. ახლა რა თქმა უნდა ლავა რატო ავიღე არ ვიცი. თავიდან სხვა რაღაცას ვფიქრობდი. ნუ შემიძლია ახლაც გავაკეთო, პრინციპში კარგი აზრია, ახლა მე რასაც ვფიქრობ. სხვებიც ვერ შემოვლიან და ხო. ასევე არ გავაკეთებ ისეთ კიბეებს, რაღაცა ხის რო არის, გავაკეთებ ჩვეულებრივ ასასვლელ კიბეებს და უფრო ლამაზი გამოვა. მოდი აქ გავაკეთოთ. ჯობია აქ გავაკეთოთ. თან ჩემ ეს უფრო ლამაზია. აი იქ. ო მოიცა. აი ასე, всё. ხო, მოიცადეთ მეგობრებო. აქ მაგარ რაღაცას ვიზამ. ასე და ასე, იმედია კარგი კიბეებია. შავ თეთრ სახლს ვაკეთებ. როგორც მიხვდები და ყველაფერ რო შავ თეთრი გავაკეთო, კარგი იქნება. კი, თან ლამაზიც გამოვა. უმეტესობა თეთრია. მაგრამ ზემოთ სახურავი იქნება შავი და ასევე სხვა რაღაცებიც. ასე რომ ხო, ლამაზ სახლი გამოვა, იმედია. მეგობრებო, თან ტელეფონში ძალიან, იმედად ძალიან ძნელია. მართლა Minecraft-ის თამაში და მეგობრებო, აქ შეხედეთ, ჩემი აზრით ჩვეულებრივ Minecraft ჯობია. აი ჩემი აზრით. შეხეთ რა კარგი ბრონებიც არის, თან შეხეთ რა მაგარი სკინი მაქვს, ჩემით ავაწყე. მე ჩემით ავაწყე, იმიტომ რომ არაფერი არ ჭირდება რა. ის ქოინები რო არის Minecraft-ში, უბრალოდ ფექ და გადმოიწერეთ Minecraft mod 1 ან mod 2. ნუ რა, რომელიც გინდათ გადმოიწერეთ და აი უფრო აი შეხეთ რა არის დამატებული. აი უფრო კარგია რაც არის დამატებული. და მეგობრებო, გირჩევთ რომ გადმოიწეროთ. არ გეუბნებით რომ ის დებილობაა და ეს უფრო მაგარია, მაგრამ არა, უბრალოდ ჩემი აზრით ისიც ძალიან კაია, უბრალოდ ჩემი აზრით ეს ჯობია. ჩემი აზრით ეს Minecraft-ი ჯობია. ამიტომ ხო, იმედია ითამაშეთ მაგასაც. რადგან ძალიან მაგარია. ნუ ეს თეთრი არაფერში არ უშლიდება. და აგვიწვიმდა. ო. იო მეგობრებო, იმედად ძალიან ბროლი გამოდის. და აუსად გავაკეთებ, რა თქმა უნდა. მდიდრული სახლია ეს, მდიდრო. მე და აუსად გავაკეთებ ახლა. შეიძლება სახურავზეც გავაკეთო. ასევე მეგობრებო, თუ მოგწონთ, რომ გავაკეთე იქ. პროსტა იმენა პატარა ის, რა ქვია. ის რა ჩემი სახლი რო არის იმ ქალაქში, პატარა არ არის, მაგრამ არც დიდი არის და ძალიან მაგარი ის მაქვს აბაზანა. ჩემი აზრით მაქვს და თქვენ დაწერეთ კომენტარებში კარგია თუ არ არის, ხო? ასევე მეგობრებო, წინა ვიდეოებსაც უყურეთ და დაალაიქეთ აუცილებლად, ამას თუ ალაიქებთ, წინას უნდა დაალაიქოთ. ნუ ასევე მეგობრებო, აღარ არასდროს აღარ გადავიღებ PUBG-ს ვიდეოებს და თუ გეწყინდებათ, არ ვიცი, მაგრამ PUBG-ს ვიდეოები არ დაიდება ჩემს სახლზე, უბრალოდ დაიდება Brawl Stars-ის, Minecraft-ის და ასეთი ზუბასაც შეიძლება დაიდოს და ხო, რა ვიცი რა, PUBG რო არ დაიდება, ეს ნენა PUBG რო არ დაიდება, ეს ვიცი. ასევე ეს ძირი უნდა გავაკეთო, იმენა ძალიან დიდი წვალება აქვს. წვალება უნდა. ეს დიდი სახლი გაკეთება მინდა, ერთად უნდა გააკეთოთ, მაგრამ მე არ ვაკეთებ. ესე გავანათოთ ყველა კუთხეში, ნუ ასე შემოვლოთ იმენა შუქებით. ნუ ეს არის თუ არა ეს შუქი Minecraft ჩვეულებრივ Minecraft-ში ვისაც გაქვთ. თუ არის დამიწერეთ ეგეც. ხო, ყველაფერი უნდა დამიწეროთ. კაი. ავედით აქ და ნუ აქ ფანჯრები დავიწყოთ ახლა ჯერ ჯერს ვერ გავაკეთებ, დიდი პანჯარა მინდა. აუ, ძალიან მაგარია იმენა. კაი სახლი მომწონს, ძალიან მომწონს ეს სახლი. უპა, უკანაც აქ იქნება საძინებელი, როგორც უკვე ვტები. ის გავტეხოთ. და მეგობრებო, იმედია მაგარი გამოვა რა. სახლი მინდა რა გამოვიდეს უბრალოდ და ძალიან მაგარი. არა, პრინციპში მგონი მაგარი სახლი გამოვა. ძალიან ისეთი როც არა, მაგრამ გამოვა რა, რაც გამოვა. მაგიერ ჯერ მოვტეხოთ. აი ამაზე ვიაუბრებით. იმედია ლამაზია ეს. ჯობია და თუ ჯობია რომ ასე შავ-თეთრი რო დადგა. ეს კაი იდეაა. რა ვთქვათ, მოდით რა გაგეთოთ აბა სხვა. სად არის ეს თეთრი? მაშინ გავცვალოთ? თეთრი გავცვალოთ. მაგარია. კი, მართლა მაგარია. მაგრამ არა, ფანჯრები მართლა ის უნდა იყოს ცისფერი, რადგან ძალიან მაგარია ფანჯრები და აუ ეს რა ლამაზი გამოვიდა, მეგობრებო, ხო არ გადობთ. ვაი, გადავარდიშით. კი არა, ხო არ გადობთ. აი მენა ძალიან პრობა. კაი მეგობრებო, გარეთ არის ძალიან დიდი ხეები. გავპაუზებ ვიდეოს და გამოგისწორებთ. მოკლედ მეგობრებო, გამოსწორდა ახლა. მინეკრაფტს თუ ჩაქრენ თუ ტელეფონი ჩაგიქრათ. ასე რომ მინეკრაფტი რა ვქნათ. всё შევიდა. გავაკეთეთ ესეთი. ხო და რა ვიცი. კაი. ნუ ესე არ დავდგათ. წამოვიდეთ და გავაკეთოთ ახლა. აი ასე ვქნათ იმენა მპროულად ლამაზი რო იყოს. ამას როგორ გააღებს არ ვიცი ვინმე, მაგრამ კაი. ნუ, არა, განა ვიცი, მოფიქრებული მაქვს უკვე, მაგრამ კაი, სად არის ახლა ეგ? აი აქ. ეს ავიღოთ? აი იყოს ეს. შევაცვალოთ, ჯერ იყო არ გვჭირდება. ნუ ეს ძალიან ისაა უშნო ამას და აუ. არ იმაშობა რა. რო ხდება? ძალიან ცუდია. თეთრი. აი თეთრი. ნუ ესეც არა, მოიცა ის ქვის რო იყოს, ქვის კარგია. ქვის, ეს არის კარგია. აი ეს იმენა. ეს იყოს. სიოთ და ასე გავაკეთეთ. კაი. ახლა აუ ცუდად ანათებს აბა იმ ხელა სახლია. მოვაწყობთ ძალიან მსჯავრებად მოვაწყობთ. ამას იმედია ზომბები არ დაგვისპაუნდებიან, როგორც წინა იმაში იყო. სახლზე კარგი პარკურ. კაი. ასე ვქნათ ახლა. უფ, ამ რატო ახურავ? დავახუროთ ამით. ოკეი. წაიშალე ძმაო. აი ამას ახლა უნდათ წერა. ოკეი. გადახურვას რომდენი დრო მოგვექნება რა 29 წუთი ვიღებთ და მეგობრებო როგორც გითხარით ძალიან დიდი ეპიზოდი გამოვა და რო არ ვაპაუზებ, მე ასეთ კარგია. და რომ მინდა რომ დიდი ეპიზოდი გამოვიდეს, ნუ აქ ეგრევე დამჯერდე. ტვინია მაგ გადასვლა დამუყენებული მაქვს იმენა. იმდენჯერ ვათენებ, რომ დამუყენებული მაქვს. ეგრევე ასე ვაი ასე всё. წავიდით. ასე ვქნათ. ჩავიკეტე, აა გადავრჩი. ასე ასე რამდენი რჩა? განა ასე ჯობია. ახლა მართლა ჩავიდეთ. კაი, გავაკეთეთ. წლივს ეს სახლია? მედია კი. აქედან ეგრევე ავშპეთ, ძმაო, ავშპეთ. კაი. იქ გავაკეთეთ, იქ არაფერი არ არის გასაკეთებელი და კირის კარები არა, კირის კარები ძალიან გვჭირდება პრინციპში, აი ძალიან. იმენა საცავი უნდა გავაკეთო ახლა. საცავი უნდა იყოს მიწის ქვემოთ. უნდა იყოს საცავი. აუ, what the fuck დამავიწყდა. Shit. რა პატარა ყოფილა იმენა თურმე. ვიცი. აი ესე რა გავაკეთე. ასე. არა, ვიცი რომ პატარა იყო, მაგრამ ასეთი, იმენა ასეთი პატარა თუ იყო, მართლა არ ვიცოდი ძმა. ეგრევე ჩავარდი, მე მეტი ცოტას გავთხრი და სამი ბლოკი გავთხარი და ჩავარდი. სამი ბლოკი მაქვს ხო წერილი? ზუსტად სამი ბლოკი, სამი ბლოკის ქვეშ ბედროკია. იმენა რაებს ჩალიჩობდი ბიჭი. ასე გავაკეთეთ ასეთი. არა ასე. და გავაკეთოთ ჩვენი ჩესტი, ოღონდ ჩესტში მერე ჩავწვოთ. რაღაცები. ასე. არა, არ მინდა. ახლა ეს უნდა გავაკეთე, ასე ვიცი, всё. ძირი მაინც ასეთი უნდა იყოს. კაი, ზემოთ გავაკეთებ იქ ყველა თქვენ, ყველა თქვენი, ყველა, ყველა რა ჯანდაბა. კაი, ყველა თქვენი და პანჯარა არ გვჭირდება აქ. საზიანოა ჩვენი ნივთიერებისთვის. ეს რეკლამა, ხო ასე ვთქვათ. ბიჭო, რამდენი ხანი უნდა ტოვო? მგონი ამას დიდი სახლი არ გამეკეთებია ხო? არა ბიჭო, როგორ არ გავაკეთე ის. ახლა დამავიწყდა, ის არ იყო იმხელა. სახლი. გადი აქედან. კაი. მოდი ეს შევცვალოთ და всё. ხვალ ჩავდგამ მაგაში რაღაცებს. ეს გავართილოთ. როგორც ვიცი ღამდება უკვე, მაგრამ ვინ დააღამებს ბიჭო? ქები დავდგათ. იმედია კარგი სახლია, იმედია უკვე მე რამდენჯერ უნდა გამიმეორე მართალია, მაგრამ იმედია კარგი სახლია. კაი, შუქი არ მჭირდებოდა? არ ვიცი. სასაძინებელი გავაკეთოთ.. ნუ ასე პატარა უნდა იყოს ახლა საძინებელი? არა ძმა. ასე გაქნევი. აა მოგეთ პანჯებს დედა უდინით რა. ასეთ კულა ვაკეთებდით იმენა მტყნარი იმდენი კულა ვიწვალეთ. კაი, მაგრამ არა უშავს. ასე ვიაზამთ ეგრევე. აა დიდი უნდა იყოს, გაიგეთ ბიჭო. აი, წავშალოთ ახლა დროზე. წავშალოთ რაიმე უტეხოთ. კაი, ასე გავაკეთეთ ახლა. ეს რა არის? არ ვიცი, კაი, ასე სარკე იყოს ვითომ. ვითომ სარკე. არა, ეგ ამაგაში უნდა გავაკეთოთ. ეს არის საძინებელი, არ შეგვეშალოს, ასე მაგარი უნდა გავაკეთო. მოკლედ ახლა დავაპაუზებ ვიდეოს, მოვაწყობ ახლა დაგიბრუნდებით. მოკლედ მეგობრებო, გავაკეთე. აი ასეთი, ნუ მოკლედ აქ ჩესტები გავაკეთე, ხოლო აქ საძინებელი. ნუ ასე გავაკეთე და მოდით გავათენოთ. მიდით იმედია აქ ასე რომ გაანათოს და იქაც გავაკეთე რომ გაანათოს და ახლა მეგობრებო მე გავაკეთებ საბაზანოს აქ. კარგია იმედია. ახლა ჩვენ საბაზანო უნდა გავაკეთოთ. აუ რატომ უტეხე შეთ? ასე გავაკეთოთ. ჩვენ ახლა საბაზანო უნდა გავაკეთოთ აი აქ. ხო, შემდეგ საბაზანოში გვჭირდება რა თქმა უნდა ახლა ეს. კაი. მოშტვენდი ჩემთვის. ოკეი. რა გავაკეთოთ ახლა? აუ, ისევ პანჯერები უნდა დავამსხვრევოთ. სხვა შანსი არ არის. ნახვამდის. აი. ვაკეთოთ ასე და აბა რატო ამას რატო ვშოვი არ ვიცი. აღარ მინდა თუ რა გააკეთოთ. რატო დაბრინჯდა ასე? აა ხო, პანჯარა რო იქ იქნებ მოტეხე. არა, არ უშავს. გებს დავდგა. всё, პრინციპში გვაქვს ასეთი და აქ უნდა გავაკეთოთ ახლა ჩვენი აბაზანა. ჯერ პირველ რიგში ეს გვჭირდება, რა თქმა უნდა და გვჭირდება თეთრი. სად წავიდა? კვარც ბლოკები, გავცვალოთ ჯერ ამაში. ნუ, აგენი გადავიტანოთ ახლა ყველაფერი აბსოლუტურად. გვჭირდება ახლა ჩვენ წყალი. წყალი, ხო და აი ასე ვქნათ, როგორც იქ გვაქვს. ხო და გავაკეთოთ აი ასეთი მშვენიალური აბაზანა. კარგია, კარგია. აუ ბიჭო, რამდენი დავდგით? კაი, არა. ცუდი იცები. მთელი სახლი რა, მთელ სახლს რა უქნა. კაი, ეგეც გავტეხეთ. ვსო, ახლა ჩვენ გავაკეთებთ ფანჯარას, ფანჯარა რო გავაკეთოთ, გვჭირდება ფუს სარკე უნდა გავაკეთოთ ახლა. აი ეს იყოს სარკისთვის ეს იყოს. ესე ნუ არა ეს ძალიან დებილებაა. ესე იცით ვერ ჯობია. აი ეს. ნუ არა ეგეც დებილობაა, აბა რა გავაკეთოთ? კაი, სარკე არ გვინდა. ხო, ასე უნდა გავაკეთოთ ახლა აქ ჩვენი უნიტაზი. კაი. სად წავიდა ჩვენი უნიტაზი? აუ, უნით ვაკეთებთ იქანა, ვიცი რით ვაკეთებთ, მაგრამ სად წავიდა ეგ? ნუ რაღაც ქვემოთაა, ოჯ ვერ ვიცი. აი, აქ არ ყოფილა. კაი, ახლა ავიღოთ ეს. ნუ არა, ეს ჯობია. პრინციპში. ეს ავიღოთ, ასევე ავიღოთ ეს. ავიღოთ სალფეტკები. ალბათ იცით. ესე ავშალოთ ჩვენი სალფეტკები. ახლა ავიღებთ ლაკი ავიღოთ, გავდგათ ასე. ხო, მოვითავეთ და გავმორდებ აგრევე, всё. ჩავდოთ ისევ აქ, ხო. მაგალითად ვერაფერს არ ვშრობით, მაგრამ კაი. ეს იყოს ასე, ხო, კიდევ რა გავაკეთოთ? ნუ ეს როგორც ვიცი, ბევრს აგდებს, ხო? ხო, მართალი ვარ. არა? ეს არ აგდებს? მოდი აბა ეს თუ ასე არის ეგ. წოდეთ. ასე ხო არ არის? არა, ბევრს რომელი აგდებს ახლა. არა, იმენა ვიცი რომ ბევრს რომელიღაცა აგდებს. მოიცადეთ. ხო, ის ხო არ არის. ამ მესამე რო იყო აი ეს. რა აბა. კი, მგონი ეს არის თო. რა? ან შენ შვება აბა. აუ ეს ეს ვაფშე რაღაცას დებილია. ნუ ამას სხვა რაღაცაში იყენებენ. როგორც ვიცი. კაი, ასევე რა გავაკეთოთ? ასევე ჩვენ გავაკეთოთ. ნუ და არც რა ხო არა, ეს არ გვინდა. რა გავაკეთოთ? რა გავაკეთოთ? ხო. გადავიტანოთ ახლა ეს ყველაფერი. აბა ზამთარ მოვრჩით მგონი. ხო? კი, რა ვიცი ახლა. ნუ აქ ეს გავაკეთეთ ერთი. ახლა ასეთი ბლოკი თუ არის. აი, მაინკრაფტში ეს არის ასეთი ბლოკი. ო, შემდეგ ავიღოთ, ეს არა ეს. ეს პერი და ასე და აქ არა ეს ძალიან დებილობა გამოდის. არ მინდა რა მაშინ. სიო, წავედით. მედია კარგია, რა ვიცი.. ბლოკის გავაკეთოთ რა. ეს კარები გავაკეთოთ. იმედია ძალიან ლამაზია. მე მომწონს, იმენა ძალიან მომწონს. დიდხნიანია ვიდეოც თან. კარგით, ახლა ჩვენ უნდა გავაკეთოთ აუზი. კარგით, დავეშვით აუზზე. აუზზე რაები გვჭირდება? გვჭირდება ეს. გვჭირდება ეს. ხო, რა ხსია? ესე პრინციპში არაფერი არ გვჭირდება წყალი, რა თქმა უნდა. ხო და ასევე გვჭირდება ეს. თუ ეს უფრო მოუკლდება. ნუ ეს იყოს გავაკეთეთ. დავტყდით ახლა წყლისაკენ. და რო ამბობ? არ გინდა ახლა მოკლდე? არა? წავიდეთ. გავათენოთ. მეგობრებო, ასევე გუგასთან რო გადავიღებ. გუგას არხზეც დაიდება და იცოდეთ. და რო კრიპერა ვახარ ძმა. შენც რო უნდა მოკლე არ იცი? აუ მეგობრებო, ზომბების გათიშვა არ ვიცი როგორ არის რაიმე და და გავაზრო ბოლოს. 7 1 წაკ 1 2 3 4 5 6 2 3 4 5 და 6. იო, ასეთი მშვენიერი აუზი გვექნება. ორი, ორი. კაც ორი. რა? ტიპები ნიადო ძმები არიან. დავაი ახლა მოდით იქიდან. მეგობრებო, ასევე აქ არის დამატებული ამ მაინკრაფტში მაგარი, აი ხეები სად არის ხეები? აი აქ, შეხედეთ. ეს არის ნეზერის ხეები რა. ხო, მაგარია. ნეზერში მოიპოვება ეს. კრიმსონის კრიმსონის ეს წყლისა მგონი და ეს გათლილი წყლის რა. ეს არის გათლილი აი ამის. კრიმსონ სტემის გათლილი ეს არის. აჰა, მივხვდით. მედია მივხვდით, ხო? ახლა ვაკეთებთ ამას. აი ეგეც. ნუ რისთვის ვაკეთებ არ ვიცი, მეგობრებო, აქ სახლი ვაფშე რაში გვჭირდება ამ სერვერზე არ ვიცი, მაგრამ ვაქნათ. აუ, ნუ ჯერ წყალი არ უნდა ჩამოს ხა, კაი, მაგრამ აუ, რას შვავ ეს? ძმა, ცურვა გინდოდა? ჩახტა ეგრე, წადი აქედან. წადი. მტერია იმენა. წყალი რაღაც თორე გადმოხდე, ვითომ ცურვა იცოდეს ტიპმა. ახლა ქვევით. ხო, იმენა ხო არ ხატავთ. 50 წუთიანია, ჯერ სადა ხართ მეგობრებო, ჯერ სადა ხართ. გავაკეთეთ ასეთი. ო, მარტო ეს არ არის. ეს ქონდა გავაკეთოთ ახლა. ასე. всё. უ, ხაჯირი. გამოვიწყდა. ნუ. ჯერ ვაფშე ჩავთხაროთ. ფერი არ ჭირს. მეგობრებო, ამას გავაკეთებ და დაგიბრუნდებით რა, რაღაც არ მოსაწყენია. ხო, აი ასე გავაკეთე და დავაი. აი უბრალოდ შეხედეთ იმენა რამხელა საყლია და მეგობრებო, ამ სახლის აშენებას შემოგთავაზებთ მეორე ეპიზოდში. თუ გავაგრძელებთ. კაი, ბარემ მეგობრებო, იმას გავაკეთებთ, რა ქვია, რა დამავიწყდა. ქუხნა ხო? სამზარეულო. გავაკეთებთ აქ. და შემდეგ გავთიხშავ ვიდეოს და მოგწონთ ხო იმედია. თან დიდ ხნი არც არის და კარგი უფრო. უფრო დიდ ხანს უყურებთ, ესე არ მგონი მაგარი იყო მაინც იმენა. ვაშ. ახლა ვაკეთებთ აი ასე. ხო. იმედია მობიზენი არ გამეთიშება, მისი თითიშება და აი ამხელა ვიდეო წყალში არ ჩამიყრით, საბოლოოდ ნერვები ნახეთ. მერე გირჩევთ არ ნახოთ ჩემ ნერვები. მე ვერც ნახავთ, მაგრამ პროსტა ისე გირჩევთ მეთქი. ახლა ესე ყველა გავაკეთე, ყველა მიცის და მეც ვიცი. აი. შავი და თეთრი ბლოკი. და всё. ავაკეთოთ აქ შავები. ვაკეთოთ აქ შავები და თეთრი ბლოკები შევდგათ. ასე უფრო ლამაზია ვიდრე ის თეთრი ბლოკები. შიო, იმენა აქ, იმენა კუხნა იქნება მეგობრებო. ისე ეს კარგი რჩევაა, კუხნას თუ აკეთებთ, ვერც ერთ სამზარეულოს, კარგი რჩევაა. ასეთი ეს ლამაზია რა. და რა ვიცი, თუ მოგეწონებათ, დაალაიქეთ და ხო იქ აი ესო დამედგა. მეც რაღაცა სიდებილეს ვაკეთებდი, სად წავიღე ბიჭო, რა გავაკეთე ახლა?. აი ეს, შემდეგ წყალი ავიღოთ. აბაზანაში და აქაც გვჭირდება წყალი ავიღოთ და ის ავიღოთ. აი ეს, ჯერ აქ გავაკეთოთ. ნუ აქ იყოს. ახლა აბაზანაში წავედით. ნუ დღეს ახლა რა თქმა უნდა ვერ გავაკეთებთ იმას იატაკს, მაგრამ რა გავაკეთოთ ახლა. ძალიან დიდი ეპიზოდი გამოგვივიდა. ხო, აი აქ. ავაკეთოთ აი ასე. წავედით ახლა ჰერი. ოკეი. ასე გავაკეთოთ. სიო მეგობრებო, აქ ახლა დავიტანოთ ეს ყველაფერი, აღარ გვჭირდება უკვე და ჩვენ ხო აი ეს ძალიან მაგარია იმენა რა. აი მაგრამ იმას აი ძალიან ბევრი ეტევა ძალიან. ეს მგონი ერთ სკიუზზე ბევრი ეტევა და იმენა მაგრამ იმენა ძალიან მაგრამ მომწონს. ხო, ასევე დაგვჭირდება მუხარი, crafting table-ი, ასევე ეს ზარი, ზარი სად წავიდა? ო, ზარი სად წავიდა? თო ახლა მე ვერ ხედავ? მე ვერ ხედავ, ხო? მე მგონი თქვენ დაინახეთ? სად არის თო? სად აი აგერ, როგორ ვერ დავინახე? აი ასე გავაკეთოთ. აქ ვიცი რომ არ მუშაობს, მაგრამ გავაკეთოთ. პროსტა იმენა სილამაზეში ეს დგა. აქ ასე კარადები, რა თქმა უნდა, ხო კუხნაში კარადა უნდა იყოს. და ასევე კუხნას უხდება მეგობრებო ყველაზე ზუსტად აი ეს ყველაფერი. აი ეს. უდგარ, აი ეს ვითომ აი ყვნელია რა, ხო ასე ხართ. ხო და აქ რო ესენი გავდგათ, არა? ესე? ხო იყოს რა. პრინციპში კარგი კუხნაა და მეგობრებო, გემშვიდობებით. მოიცა ეს გავათენოთ ახლა. და აუ ერთი რაღაც დამავიწყდა. გადავიტანოთ ახლა ეს ყველაფერი და გადმოვიტანოთ საჭმელი. ესე, ეს გადმოვიტანოთ, ეს გადმოვიტანოთ, ეს კიდე ეს. აი ეს, ნუ ეს საჭმელები. ვალაგებთ, ამ საჭმელებს შევალაგებთ, აი აქ რატო გადავაგდე? შევალაგებთ. აქ. სიო რა, ახლა სტეიკები. ხო ძალიან ბევრი უნდა გადავყარო. სტეიკები. რა დროს ისრებია ბიჭო. თევზი და ეს მეორე თევზიც. მას შეხედეთ, იმენა გატენილია. სიო, ინვენტორი მოკლეს. ზუსტად გავთვალე, იმენა პაპა ვარ. ზუსტად გავთვალე. ვალაგებთ. ბიჭო, რამდენი რაღაცა ეს სამში. ჩაედო, ჩაედო, რა? ორ შინაღდად არ ჩაედევა, არა, კი ჩაედევა, ჩაედევა, როგორ ინაღამ ერთში ჩაედია. ეს ერთი სტეიკი გქონდეს და მეორე ჩავთახო. და მეგობრებო, ეს ვიდეო გადავიღეთ ზუსტად 1 საათი. თუ მოგეწონათ დაალაიქეთ და აკომენტარეთ და გამოიწერეთ არხი, რა თქმა უნდა, 30 ლაიქს გააქტიურეთ თუ გინდათ რომ ასეთ ვიდეოებს უყუროთ ჩემ არხზე, მაგრამ ამაზე კარგი ვიდეოების გამოაქვს ქალაქის. ხო, ახლა კი გემშვიდობებით მეგობრებო, ამ სახლს მეორე ეპიზოდში. აი გავუკეთებთ იატაკს, შემდეგ გავუკეთებთ სხვა რაღაცებს, აი აქეთ ძალიან ბევრი, ძალიან დიდი ადგილია. აი აქ გას, მერე აქ გეიმინგ კლავიატურა ხო აზე გეიმინგ კომპიუტერის აი ყველაფერი რა იმენა. ასევე გავაკეთებთ ბრონებს, აი ასე, ალმასის, რკინის, ტყავის, ნეზერის და ოქროს და ყველაფრის რა მოკლედ და ის ქვისაც რა, ჯაჭვისაც. ხო და მეგობრებო, თუ მოგეწონათ მართლა დაალაიქეთ რა. თუ არ მოგეწონათ მაინც დაალაიქებთ, რომ ძალიან მინდა ლაიქები რომ მომაყაროს. იმენა ლაიქები რომ წამოვიდეს და ასევე იმენა უნდა გამოიწეროთ არხი რა თქმა უნდა. მეგობრებო, ამას ისე ახლა მოვანდომე 3 საათი. 3 არა, 2 საათი, 2. 2 საათია, რაც ამას მოშვებ, მაგრამ ამას ვაკეთებ, მაგრამ მეგობრებო, ვიდეო გადავიღე 1 საათი, 1 საათი დავაკელი. და მეგობრებო, ახლა ნახვამდის გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. Let's go.